გავტოვე სოფელი, უდრო სამყოფელი, ქვითგირის მარნები და კატის კნუტები, სიმინდის ყანა. ჰა, კინტოს პროფილი საეჭვო ტარნები და დავიკუნტები ქალაქის ქუჩებში მე სალახად. ტირილი, ტირილი, ტირილი ბევრი, ბზის განიავება კალო და კევრი, და სოფლის სიწმინდე მართალი ბათმანი. როცა მე ქალაქში მაწუხებს, მახელებს, ყველა ყელსახვევი, შავი ხელთათმა. იქნებ, ჩვენ ტფილისი ხვალ ყველა მდავდოდ. მინდა დღეს მივწერო დედას უსათუოდ, იმღეროს მამასთან, ის ნანატკბილი, როცა გაიხარა, რომ მე მეჭრებოდა პირველი კბილი. როცა მე ქურდები მეგობრად მრაცხავ, სოფელში ვენახი გახდა მოსარწყავ. დავაზის ფურცლებზე ისე გალურჯდება იქ შაბეამანი, ვითვალის უპე, როცა არ მახურავს ღამეში საბანი. დედა, მინახულე შენ წმინდა ხახუნა, წადი ფეხშიშვილი, ქალაქში დაკარგულ შვილისთვის ღამე გაათი, ღმერთ, აპატიე მე თუ ვერ მიშველი. დედას, რომ დაგინდო ჩემს სიგრძე სანთელი, მისთვის რომ ჩემს გულში დაყუჩდეს გრიგალი და Coreano.